ცნობილია ფედერალურ მოწყობაზე აკეთებ თქვენ აქცენტს და გარკვეული მომავალში თუ საქართველო მართლა დაადგება სწორგზას და დღეს 3 წელი დავადგეთ ჩვენ ამ სწორგზას და ნამდვილად კაფეოთ არ ყავს დაღუპულები არ ყავს დემილი ანუ კარგი პირობები შეიქმნა რამდენად რელევანტური იქნება აი ფედერალური მოწყობა საქართველოსთვის რამდენად იქნება ეს სწორი და რელევანტური ასე ვთქვათ არა ხა მე თუ მეკითხები სწორი და რელევანტური იქნება მაგრამ ვიცი მიუღებელი ამას მსჯელობა საჭირო ამიტომ ეს ხანძლივი პერიოდი ჯერ ამას დიხანები ვლაპარაკო 10 წელს უკან დაწაკულაპარაკობდი არ ვლაპარაკობდი დოკუმენტები დაიწერა ამიტომ თუ ვინმეს ის მიუღებელი და რელევანტურია აფხაზებისთვის არის მიუღებელი ბატონო პატა თვითონ აფხაზები მე რამდენადაც ვიცი აფხაზებისთვის არის მიუღებელი მსგავსი მოდელი აფხაზებს დღეს ამიტომ დღეს ამაზე ლაპარაკი თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია თუ აფხაზებს დღეს დაუგეთ ახალი რეალობა და ახალი რეალობა არის ის ყველა მყირიმის შემდეგ ყველა გაისიგზე გადა აფხაზეთში რომ რუსეთი მათ დამოკიდებულებას ლაპარაკს არ ფიქრობს ეს ყველაფერი ლაპარაკი იყო და თამაშობა იყო დამოკიდებულებანასი მეტი არ ანუ აფხაზებშიც კარგად ესმით უკვე რომ რაღაც გამოსავალი უნდა ეძებონ ყავთ ორი არჩევანი ხო რუსეთს აღიარება და ასეთი აღიარება როგორც არის და საქართველოს რაღაც ახალი ურთიერთობების დამყარება საქართველოს რომელიც ევროპისკენ მიდის და შესაბამისად ჩვენს ფედერაციული მოწყობა პირველ რიგში და ძალიან კარგად გასაგები ევროპელებისათვის ეს ახალი ტალღა როგორც ყოველდღე ლაპარაკობ და ამას ჩემს მოლოდნელი არაფერი არა იმიტომ რომ მაგრამ ეს ახალი ტალღა წარმოვიდა რომ ევროპარლამენტარები იყო ჩამოსული თბილისში და მათ დამისოს კითხვა როგორ ხედავენ საქართველოს მომავალს ანუ ჩვენი თავობის დროს ეს არ მოხდება ბუნებრივია ჩვენ მხოლოდ კონფლიქტის მოგვარების პირველ ნაბიჯებს გავთ ეს არის და იგივე შეკითხვა დაგისვათ ევროპისკენ თუ რუსეთისკენ საით არის საქართველოს ვექტორი საით იხრება უფრო მხოლოდ ევროპისკენ უკან მოხედვა ნიშნავს მარილის სვეტებად გადაქცევას სასახად თუმცა თქვენი განცხადებები არის ცნობილი როდესაც თქვენ ბრძანებთ აი ისევ ციტატა მაქვს აქ არ გვაქვს ახალი კონფლიქტები რუსეთთან არ ყავს ახალი დევნილები და ასე შემდეგ თუმცა მოცავი ოკუპაციის შესახებ თქვენ ცნობილია როგორც თუ ციტატები მოყავთ ზუსტად მოიყვანე ციტატები იმიტომ რომ მე ხავ აბა ახალ არ ყავს ახალი მე რუსეთს არ მოხსენ არ ყავს ახალი დაღუპულები არ ყავს ახალი მართლაც დევნილები მაგრამ სიტყვას არ ვახსენებ რუსეთი ახ თუ სხვა რამე ანუ ციტატა ჯობია იყოს ზუსტი მაგრამ ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს დიახ ძალიან კარგია რუსეთთან ურთიერთო კონფლიქტის რუსეთისგან ესკალაციიდან გამოს ანუ დეესკალაცია ხელს უწყობს საქართველოს მეტ ინტეგრაციას ევროპისაკენ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ევროპელი ამას ამბობს რომ თუ თქვენ გეკნება დაძაბულობა რუსებთან და მუდმივად გაუგებრობ ეს ხელს უშლის თქვენს მეტ ინტეგრაციას და მეტ დემოკრატიზაციას და მეტ სწრაფოს ევროპისაკენ ამიტომ რუსეთისთან ურთიერთობის დალაგება ეს არ არის მარტო თვითკმარი რაღაც ამოცანა ეს არის ევროპასთან დაახლოების ღირსესრიგის ნაწილი დალაგებული არის თუ არა ამ ეტაპზე რუსეთთან ურთიერთობები თქვენ ბრძანეთ რომ ასე თუ ისე თქვენი ციტატა ისევ თქვენ ბრძანეთ ამ კონტექსტში სწორედ ეს სიტყვები რაც მე ახლახან საგეგეთ თქვენ ბრძანებთ რომ უკვე დალაგებულია გარკვეულწილად რუსეთთან ურთიერთობები ასე დალაგებული არ არის დალაგებული შეუძლებელი ვიდრე არ აგვაქვს ჩვენ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობა შეუძლებელი იყოს დალაგებული ურთიერთობა დალაგება და დალაგებაში ყოფნა და საბოლოო დალაგებაში დიდი გასხოვებაა ანუ შესაბამისად ჩვენ შეიძლება რუსეთთან კონდეს იმდენად ურთიერთობა რამდენადაც ეს იტანს დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობა და დიპლომატიური ურთიერთობები არ იქნება ვიდრე რუსეთ უკან არ წაიღებს აფხაზეთ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარებას ამიტომ ჩვენ მუშაობთ იმ რეჟიმში სადაც ამის საშუალება გვაქვს რამდენადაც შეიძლება ამის გაკეთება დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობის ფონზე ვაჭრობა სიტყვაზე ტრანსპორტი უამრავი რასაც აბაშიძე კარასელის ფორმატი აკეთებს უამრავი სხვა რაღაცები შეიძლება რა თქმა უნდა საკითხების მოგვარება მაგრამ არა იმდენად რომ საბოლოო დაქვია დაალაგდება როგორც თქვენ ახლა უნებლიე დამაბრალებები არ დაალაგებოდა და ვერ დაალაგდება საბოლოო ვიდრე არ წაიღებს უსეთი აღიარებას ხო მხოლოდ თქვენი ციტატები